მოგესალმებით ბატონო შიოლა, ბატონო. მოგესალმებით, კიდე მოვიდი ფაროდა. გასაგებია. ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ დებატები. ვინ დაიწყებს? ბატონო ქიტესა, თქვენ დაიწყებთ? კი ბატონო. ხალხის იმედი გასცრუეთ, ვერ ხქენით დანაპირები, ისე დღეში კი ჩახკარეთ, ვერ უხსნით დანასპირები. ხმას როგორ იღებ ჯაბანო, ვის რა ასწავლის ზნეობა? წყალს გავატანე მე თქვენი 9 წლიანი მოღვაწეობა. ხადური ნახე დაღლილი, ბიუჯეტს ეომებოდა, ისე გაზრდია ხაბაბი, კისერ არ ებრუნებოდა. რა გიყოთ ივანიშვილმა? თქვენ საცოდავნო ვერ ხვდებით. თვითონ სექტორში გადვიდა, ბოს დაგიტოვათ კვერცხები. დაჟანგებულ ხარ გორდაო, აქეთ წევს საზღვარს რუსია, ხადურ ღაბაბში იცინის იმატებს ლარის კურსია. თავში 5%-ს ვიღებდით, 23-ს კიდე ბარშია. მითხარი რისთვინ ვიდექით იმ წვიმასა და კაცშია. ოცნება არა ის კიდე, რა გესმით ქვეყანისასა, ბალღირად დაგინიშნიათ მინისტრად შსსისასა. რუსი მაიწევს საზღვარზედ. გაგვიბესმავ თუ ხლართები, გაიწით გამაატარეთ, ეგება მაყავს ხვართები. ბიძინას ქონება მამცა, ღაბაბი ხადურისანი, ბოხოხი ზაქარიასი ვიდეოს ზარისანი. გამავძიებდი საქმესა ვანოსა წაყვანისასა, მარჯვენს მოვჭრიდი პროკურორს მამპარავს ბატასისასა. ბიძინას ქონება მომცა, ღაბაბი ხადურისანი, მაგრამ ვაი რა მეჩავსა და მიჭერს წულუკისანი. თაში არ დარჩა ცხორი და დედის შობილა ბატკანი. პარლამენტს ბარში რად უნდა მთაშია გადმოსადანი. გონია, ასეთი ცუდი მიმართო ზაქარეიშვილს ქონია. კანონებს იღებთ საფიხუნო, სიტყვაი მაგვირი ზიანი, მასulis თანავე ავკრძალეთ რეზინი ბუსუსიანი. როგორი გრძელი ენა გაქვს ზედმეტად ენაცხლიანი, გაჩუნდი თორე წამოვა წითელი გრძელტარიანი. კუნთი ეზრდება ჯაჭლიანს, მთელ ჟამს ვარჯიშში ატარებს, ვიდრე ეგაყვავს ოცნებას, ჩმორებს ვინ გაბლატოვებს. ვაშკაც არ შვენის ხმაური, ჯობია გავალ ჩუმადა, ხალხს ვეცი პატივი თორე ამას შავშჭამდი უმადა. ვაშკაც ახლავე გაჩვენებ. ხა არ გინდათ ესეთი რა. წინ ხალჯას რომ გაგიშლი. კარგი, არ გინდათ. გაგიყვან აკემ დაკება გეგულა ჭკუდამიშლი. კარგი, გეხოცები არ გინდათ, ეს სტუმარია ეს ჩემი, სტუმარია ეს ჩემი. მე გაუშვი რაღაცა, გაუკაცე.